Art გალერეაში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარესთან არსებული გიორგი შარვაშიძის სახელობის პრემიის 2024 წლის ლაურეატთა დაჯილდოება გაიმართა. გიორგი შარვაშიძის სახელობის 2024 წლის პრემია აფხაზ დავით ბოდღო ემხვარს სიკვდილის შემდეგ გამოქვეყნებული პუბლიკაციებისთვის, მხატვარ ამირან კუპრავას ფერწერული ტილოებისთვის, თამარ ბართაიას რომანისთვის, ფერფლი მწერალ თეა თოფურიას წიგნისთვის, იაკობის ჭამი ენიჭათ. ლაურეატებს დიპლომები აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრმა დავით მორგოშიამ გადასცა. გიორგი შარვაშიძის სახელობის პრემია 1995 წელს დაარსდა. 2 წელიწადში ერთხელ ცხადდება და ლიტერატურის, მეცნიერების, პუბლიცისტიკის და ხელოვნების დარგში შექმნილ განსაკუთრებული ეროვნული ღირებულებების მქონე ნაწარმოებებს ნაშრომს ენიჭება. დაჯილდოების ცერემონიას გიორგი შარვაშიძის პრემიის კომისიის წევრები, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები და სამინისტროს თანამშრომლები ესწრებოდნენ. აკადემიაში დიპლომის დაცვის დროს არ ვღელავდი ისე როგორც ეხლა. ეს იმდენად საფასუხისმგებლო ამოცანა იყო ჩემთვის. თუმცა მე ამ თემაზე წინა წლებშიც მიმუშავია ბატონ დავითთან ერთად. მაგრამ ეხლა ეს იყო სულ ახალი კუთხიდან ახალი ამოცანა. თბილისში ნამუშევრის გამოფენა არც ისე ადვილი საქმეა და თან თემატურის, მაგრამ ვფიქრობ, რომ შეიძლება დაგვარად გავართვით თავი. ჩემთვის დიდი პატივი იყო გიორგი შარვაშიძის პრემიის კომისიაში მუშაობა, იმიტომ რომ ეს არის აფხაზეთისთვის ერთ-ერთი ყველაზე სახელმწიფოებრივი პრემია და დაფასება და მინდა ვთქვა, რომ პირველი შთაბეჭდილება, როდესაც გასაცნობად გადმომეცა ეს ნამუშევრები, პირველი რაც თქვი პირველ შეხვედრაზევე, რომ ბოდღო ემხვარის წიგნი არის აფხაზეთისთვის კულტურული მემკვიდრეობის ერთ-ერთი უძვირფასესი ნიმუში და ის ნამდვილად იმსახურებდა აი ამ პრემიას.